takım ინტერესს აქვს? ჩემპირაც აქვს. რა აქვს? ჩემპირი. რა დაავალოთ? რატო ჩაგაბარო ჩემპირაც აქვს? რატო გესურვა? ხო, მაგრამ რა რასაკეთებენ სიები აქვთ მანქანაში უდევს და რაღაცებს აკეთებენ, რასაკეთებენ? ჩემპირაც აქვს. რა არის თქვენი პირადი საქმე? ანუ სიები საიდან აქვთ? ჩემი პირადი საქმე თქვენ არ გეხებათ. ხო, მესმის, მაგრამ თქვენ მანქანაში თუ კი, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, აქვს ეგარ მაინტერესებს? არა, მაინტერესებს სიები უდევ და პირდაპირ კანონს არაფერს არ ვაკეთებ. ხო, და კანონიერი არის ეს, მითხარეთ რომ ფარგლებში? კი ბატონო, და კანონიერი ხარ. ხამის კეთების უფლება. კი ბატონო, მესმის რომ კანონიერ ფარგლებში ჯდებით, მაგრამ სწორედ რასაკეთებთ ეგ მითხარეთ კანონიერი ფარგლები როა? ამაზე ამგავის არ ჩაგაბარებთ. თუ რამე დამატებითი კითხვა გაგიჩნდებათ, მიმართეთ შესაბამის უწყებას. რო თუ გონიათო ჩვენ კანონას ვაკეთებთ რამეს, მიმართეთ. კი ბატონო. და იმად გავცენთ პასუხს. კი ბატონო. და ახლა თქვენთან არაფერი არ გვაქვს ალბათ. კარგი, მადლობა. და ხოთ რომ მეორე ჩემ